ქალაქის ურბანული დაგეგმარებისა და მოწყობის გეგმებზე ესაუბრა ქართული ოცნების ბათუმის მერობის კანდიდატი გიორგი ერმაკოვი. ვეტერანთა საჭადრაკო კლუბ ნონას წევრებს მერობის კანდიდატმა შეხვედრისას ყურადღება გაამახვილა ბარაკული ტიპის სახლებში მობინადრეებისა და პარკირების პრობლემებზე. ასევე ახალი იაფი სახლის პროექტზე ისაუბრა. მერობის კანდიდატმა ამომრჩევლების მოსაზრებებიც მოისმინა. ავჭალაძის ქუჩის მიღმა ქალაქად არ ცვლიდება. აღარ ზოგჯერ აი რო გადიხარ. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო მე გულწრფელად ამეხსნა მათთვის რის გაკეთებას ვაპირებ და მათი შეხედულება არის ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან ძვირფასია ეს შეხედულება ბათუმლების, რომლებიც ხანგრძლივი დროის განმავლობაში ვთქვათ სხვადასხვა სფეროებში საქმიანობდნენ და ძალიან ბევრი რამე შექმნეს ქალაქისათვის. ძალიან მომეწონა ბატონი გიორგის მიდგომა, იმიტომ რომ აი ნამდვილი ბათუმელის გრძნობები გამოხატა მის მიდგომაში. ნამდვილი ბათუმელი. აი ძველი ბათუმი ეტყობა რომ მას უყვარს. უნდა რომ ბათუმი ბათუმს გავდეს და არა რაღაცა ნიუ-იორკი და ის არ ვიქნებით ჩვენ. ხდით? ამ მაღალი შენობებით. ბათუმი განთქმული იყო მისი პროპორციული ქუჩებით და მისი სილამაზე იყო იმ პატარა სახლი.